საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება და მოლოდინის რეჟიმში მყოფი საფინანსო ზედამხედველობის ახლად შექმნილი სამსახურის უფროსი. რა შეკითხვები აქვთ მინისტრებს და უმრავლესობის წევრებს საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეებთან? Ტენდერების სასჯელ აღსრულებაში სახელმწიფო აუდიტი სამსახურის დასკვნა პროკურატურაშია გადაგზავნილი. არსებობს თუ არა დანაშაულის ნიშნები და რა პასუხები აქვთ ყოფილ და მოქმედ მინისტრებს? ხმაურიანი შუალედური არჩევნების საგარეჯოში წინა საარჩევნო გარემო და უწყებათაშორისი კომისიის რეკომენდაციები, დეპუტატობის კანდიდატთა და ამომრჩეველთა შეფასებები 20-30-ში. ადრონული თერაპია კიბოს წინააღმდეგ, როდიდან გახდება შესაძლებელი ჯანსაღი უჯრედების დაუზიანებლად სიმსივნის მკურნალობა. ერთი დღე მეეზოვეთ. ნახეთ გიორგი მანჯავიძის საავტორო რეპორტაჟი. შუდობისა ეს 20-30 ამ მაგაცინცაძე ვარ და ჩვენ ჟურნალისტებთან ერთად დღის მთავარ თემებს წარმოგიდგენთ. განცხადება მოსამართლეთა სახელი და დაპირისპირება სასამართლო სისტემაში იუსტიციის საბჭოს მდივანი საერთო სასამართლოების შესახებ კანონში ცვლილებებს აკრიტიკებს და იუსტიციის მინისტრთან შეხვედრას ითხოვს, რა საპროტესტებენ მოსამართლეები დღეს 20-30 შეკითხვებს. იუსტიციის საბჭოს მდივანი ლევან მურუსიძე უპასუხებს. ამას გარდა 18 დღე 31 ოქტომბრის შუალედურ არჩევნებამდე და პასუხი შეკითხვაზე იყენებს თუ არა ხელისუფლება ადმინისტრაციულ რესურსს კოალიციის კანდიდატის ასარგებლოდ. ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი თამარ ხიდაშელი 20-30-ში. მანამდე კი დღის სხვა თემები. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება და მოლოდინის რეჟიმში მყოფი ფინანსური ზედამხედველობის სააგენტოს ხელმძღვანელი კონსტანტინე სულამანიძე სასამართლოს გადაწყვეტილებას ლოგიკას მოკლებულს უწოდებს. შეკითხვები აქვს მინისტრებს და უმრავლესობის წევრებს. შეფასებებისას ყველაზე ხშირად სიტყვა პოლიტიკური და ანგაჟირებული ისმოდა. პოლიტიკოსების საპასუხო დღის ბოლო საკონსტიტუციო სასამართლომ სპეციალური განცხადება გაავრცელა. დეტალები კი ნახეთ თამარ ციკლაურის რეპორტაჟში. ლოგიკურ საფუძველს მოკლებული გადაწყვეტილება ასეთია. მოლოდინის რეჟიმში მყოფი ფინანსური ზედამხედველობის სააგენტოს ხელმძღვანელის განცხადება საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებაზე. კონსტანტინე სულამანიძე სასამართლოს იურიდიულ არგუმენტებზე არაფერს ამბობს, თუმცა სააგენტოს ფუნქციონირების დროებით შეჩერებაში ლოგიკას ვერ ხედავს. საფინანსო ზედამხედველობის სააგენტოს პირველი სხდომიდან სამი დღე გავიდა და ახლა საბჭოს წევრები საკონსტიტუციო სასამართლოს მორიგს სხდომას ელიან. ჩემი შეხედულება იმის მიმართ, რომ ამას შეიძლება საფრთხე შექმნას, გამორიცხულია იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ ამ კანონმდებლობის შექმნაში მონაწილეობდნენ სწორედ ეს მხარეები. მე, ასე ვთქვათ, საფუძველს, ლოგიკურ საფუძველს ამ გადაწყვეტილებაში ვერ ვხედავ. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებაზე საუბრისას ხელისუფლების წევრებს იმაზე მეტი კითხვა აქვთ, ვიდრე პასუხი. მთავრობაში მიაჩნიათ, რომ სასამართლომ გადაწყვეტილება კონკრეტული მიზნით და ნაჩქარევად მიიღო. არგუმენტად კი სასამართლოს სამოტივაციო ნაწილს ასახელებენ, სადაც საკუთარ გადაწყვეტილებას მოსამართლეები ქვეყნის საფინანსო სექტორის ფუნქციონირების შეფერხების აშიშროებით ასაბუთებენ. გავლენა მოახდინოს ქვეყნის ეკონომიკურ სტაბილურობაზე, ან არ მოახდინოს, ეს არ არის კონსტიტუციასთან შემხებლობაში და ეს არ არის საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეების გადასაწყვეტი. კანონი არის დახვეწილი, როგორც ევროპულ ნორმალურ განვითარებულ ქვეყნებში არის, თუმცა საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება გარკვეულ ეჭვებს ბადებს, რა თქმა უნდა, თემის პოლიტიზირებასთან დაკავშირებით. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებამ კითხვები გააჩინა საკანონმდებლო ორგანოშიც. გადაწყვეტილებაზე საუბრისას პოლიტიკოსები სიტყვა პოლიტიკას უფრო ხშირად ახსენებდნენ, ვიდრე სამართალს. თუმცა ასე არ ფიქრობენ სარჩელის ავტორები. ამ გადაწყვეტილებით რეალურად კონსტიტუციის სივრცეში დაბრუნდა და აღდგა წესრიგი ფინანსური სტაბილურობის უზრუნველყოფის თვალსაზრისით. ეს გადაწყვეტილება მიაჩნია პოლიტიკურ გადაწყვეტილებად. ამ გადაწყვეტილებით უნდობლობა გამოუცხადეს ხალხის მიერ არჩეული პარლამენტის მიერ დამტკიცებულ სააგენტო საბჭოს წევრებს. იყო ძალიან ბევრი კითხვის მატარებელი, მაგრამ მთლიანობაში მთავარი არის, რომ სასამართლო გადაწყვეტილებებით არტოვებდეს კითხვებს, ის არის მიუკერძოებელი და არაობიექტური თუ არა. რატომ არ დაელოდა საკონსტიტუციო სასამართლო თემის არსებით განხილვას და რატომ არ მოისმინა მოსარჩელეთა არგუმენტების პარალელურად მოპასუხე მხარის არგუმენტები? კითხვები საკონსტიტუციო სასამართლოსთან ექსპერტ ლევან კალანდაძეს აქვს. საკმაოდ ნეგატიური მოლოდინები შეიძლება ამ თვალსაზრისით გააჩინოს საკონსტიტუციო სასამართლოს
Aruici, Albat, Sota Gauaz Rebel Magadat, Cotilabam, Pinasuri, Stabilurobis, Uzun Office, Kutritats. Umbravle Sobasada, expert Epsa Constitutio, Sasamartlom, Drisbolos, Erilobiti, Gans Hadebitu Pasuha, Sadat Gan Martaus, from Sakmem Holo Darsebitet Gansahil Veladmiro, the Arcerti Normager Arutnia Ara Constitutiurat. Საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ სადაო ნორმების არაკონსტიტუციურად გამოცხადება გამოიწვევს სადაო ნორმების ძალადაკარგულად ცნობას მათი ამოქმედების დღიდან, რაც აეჭვოს და სადაოს გახდის სააგენტოს, როგორც არაკონსტიტუციური ორგანოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების ლეგიტიმურობას. Სწორედ ასეთი შედეგების თავიდან ასაცილებლად, საკონსტიტუციო სასამართლომ საქმეზე საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე შეაჩერა რიგი სადაო ნორმების მოქმედება. Სარჩელი, რომლის საფუძველზეც ფინანსური ზედამხედველობის სამსახურს დროებით მუშაობა ეკრძალა, ერთიან ნაციონალურ მოძრაობასა და თავისუფალ დემოკრატებს ეკუთვნით. Საკონსტიტუციო სასამართლოს საბოლოო გადაწყვეტილების მისაღებად 9-თვიანი ვადა აქვს. Მანამდე კი გადაწყვეტილების მიხედვით საფინანსო ზედამხედველობის ფუნქციას დროებით კვლავ ეროვნული ბანკი განახორციელებს. Საქართველოს ენერგო უსაფრთხოება და ენერგო მატარებლების ტრანზიტის სფეროში არსებული მდგომარეობა. Ეს არის მთავარი საკითხი, რის გამო საქართველოს პრეზიდენტი მინისტრთა კაბინეტის საგანგებოს ხდომის მოწვევას ითხოვს. Შესაბამისი ოფიციალური წერილი მთავრობის ადმინისტრაციას უკვე გადაეგზავნა, რომლის მიხედვითაც საკითხის განხილვას პრეზიდენტი და უშიშროების საბჭოს მდივანი დაესწრებიან. Თემა აქტუალური მას შემდეგ გახდა, რაც ვიცე-პრემიერმა კახა კალაძემ გაზპრომის ხელმძღვანელობასთან მოლაპარაკებები გამართა. Დღეს ვიცე-პრემიერი აცხადებს, რომ საგანგებოს ხდომის მოწვევის აუცილებლობას ვერ ხედავს. Თუმცა მზად არის ამ საკითხზე სასაუბროდ პრეზიდენტთან ნებისმიერი მოადგილე გაგზავნოს. Გაიმართება თუ არა მთავრობის საგანგებოს ხდომა და რა განცხადება გააკეთა პრემიერ-მინისტრმა? Მიშა ფეიქრიშვილმა მოისმინა დღეს მთავრობის წევრების პოზიცია და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვართვება. Მიშა, გისმენთ. Დიახ, პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან მთავრობის ადმინისტრაციაში შესაბამისი ოფიციალური წერილი შევიდა მაშინ, როდესაც მინისტრთა კაბინეტის ხდომა მიმდინარეობდა. Შესაბამისად, მთავრობის დღევანდელი ხდომის დასრულების შემდეგ მინისტრების უმრავლესობამ არ იცოდა თუ კონკრეტულად რას ითხოვდა პრეზიდენტი და რატომ დადგა დღის წესრიგში საგანგებოს ხდომის მოწვევის აუცილებლობა. დღეს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში წერილის გარდა რაიმე კომენტარი და განმარტებები აღარ გაკეთებულა. Ერთადერთი, ვინც აღნიშნულ საკითხს გამოეხმაურა, ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივნის მოადგილე იყო ივლიანე ხაინდრავა, აცხადებს, რომ ენერგო უსაფრთხოება ნებისმიერი ქვეყნისთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თემა და საკითხია. შესაბამისად, ამ საკითხებთან დაკავშირებით ხელისუფლებამ უნდა ჩამოაყალიბოს ერთიანი ხედვა და პოზიცია. ივლიანე ხაინდრავა ასევე აცხადებს, რომ ბოლო პერიოდში თავად მთავრობის წევრების მხრიდან მოხდა ურთიერთგამომრიცხავი განცხადებების გაკეთება, რამაც საზოგადოებაში ბევრი ეჭვი გააჩინა. ივლიანე ხაინდრავას და ზოგადად პრეზიდენტის ადმინისტრაციისგან გაგზავნილ წერილს დღეს მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა უპასუხა და განაცხადა, რომ ის გაეცნობა კონკრეტულად წერილის შინაარსთან, მხოლოდ ამის შემდეგ იქნება მიღებული გადაწყვეტილება, დაინიშნება თუ არა მთავრობის საგანგებოს ხდომა. ფაქტია, რომ აც თუ კოორდინირებული ხანდახან უთიერთ გამომრიცხავი განცხადებები გაკეთდა აღმასრულებელი ხელისუფლების სხვადასხვა წარმომადგენლის მიერ, ამას გამოიწვია კითხვები, მათ შორის ექსპერტებშიც კითხვები, პოლიტიკურ წრეებშიც, საზოგადოებებშიც, და ამ კითხვებს უნდა გაეცეს პასუხი. Პრეზიდენტის აზრით, აი ასეთ ფორმატში ჩატარებული მთავრობის ხდომა მოწოდებულია, რომ გასცეს ამოწოდები კითხვები, პასუხები ასეთ შეკითხვებს. ნახავთ რა არის წერილი, თვითონ ფიზიკურად წერილი არ გვინახავს, ნახავთ, გავეცნობით და ვიმოქმედებთ კანონმდებლობის შესაბამისად და მთავრობის რეგლამენტის შესაბამისად. Ministrების უმრავლესობა დღეს აცხადებდა, რომ ისინი არ თვლიან აუცილებლობად ჩატარდეს საგანგებოს ხდომა, იქიდან გამომდინარე, რომ პრემიერ-მინისტრმაც და ვიცე-პრემიერმაც, ენერგეტიკის მინისტრმა კახა კალაძემ აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით განმარტებები და განცხადებები გააკეთეს. შესაბამისად, გაზპრომთან მიმდინარე და ჩატარებული მოლაპარაკების შემდეგ რაიმე ტიპის კითხვის ნიშნები საზოგადოებაში აღარ დარჩა. შესაბამისად, მინისტრების უმრავლესობა ახლა ელოდება საბოლოო გადაწყვეტილებას იმ შემთხვევაში, თუკი მთავრობის ადმინისტრაცია დანიშნავს რიგ გარეშე და საგანგებოს ხდომას, ასეთ შემთხვევაში მინისტრები მიიღებენ ხდომაში მონაწილეობას. Რა დადგება დღეს წესრიგში ენერგო უსაფრთხოებასთან დაკავშირებით? საკითხები არ მესმის, ამ მიმართულებით არანაირი პრობლემა არ არსებობს. ახლა თუ ვინმე კონკრეტულ პიროვნებებს, პარტიულ დაჯგუფებებს უნდა რაღაც პოპულისტური განცხადებების კეთება, ეს მათი ნება, მათი საქმეა. Მე არაერთხელ გავაკეთე განცხადებები ამ კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით. დღეს პრემიერმა ძალიან ცლად ისაუბრა. Თუ აქვს სურვილი, თუ პრეზიდენტს აქვს ინტერესი, მე მზად ვარ გამოვყო ჩემი მოადგილე
ან ენერგეტიკული დეპარტამენტის ხელმძღვანელობა და ადმინისტრაციას მიაწოდოს დეტალური ინფორმაცია დღევანდელ ენერგეტიკულ მდგომარეობასთან დაკავშირებით. ენერგოუსაფრთხოებასთან მიმართებაში საქართველოს არანაირი პრობლემები არ გააჩნია. არ ვიცი პრეზიდენტს რა ინფორმაცია აქვს, რა საშიშროება გვაქვს ჩვენ ენერგეტიკის თვალსაზრისით. თუ რამე ისეთი ინფორმაცია რა ზოგადია შეიძლება რომ განვიხილოთ, მაგრამ თუ აინტერესებს დღეს შექმნილი ვითარება, ალბათ თავრობა მზად იქნება რომ გაუგზავნოს მას ინფორმაცია. როგორც თავრობის რეგლამენტით არის განსაზღვრული, ისე მოიქცევა საქართველოს თავრობა. მე არ ვიცი ამ წერილის დეტალები, მართალი გითხრათ, ალბათ თავრობის ადმინისტრაცია განიხილავს დადგენილ წესის და შესაბამისად მოიქცევა. დღეს თავიდან ბოლომდე გააკეთა სრულად განმარტება პრემიერ-მინისტრა იმასთან დაკავშირებით, თუ რა მდგომარეობა და ამ მხრივ რაიმე დამატებით კითხვის ნიშნები არსებობს? არ ვიცი, ან როდის იყო გამოგზავნილი, ან რა დოკუმენტია საუბარი. გაზპრომთან გამართული შეხვედრის შესახებ დღეს განცხადება გააკეთა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მთავრობის თხოვნის დაწყებამდე. ირაკლი ღარიბაშვილი აცხადებს, რომ დამატებითი განმარტებების გაკეთება მას უწევს იმის გამო, რომ გარკვეული პოლიტიკური ძალები ცდილობენ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით სპეკულაციები მოახდინონ და დაძაბონ საზოგადოება. შესაბამისად, ის, რაც გაზპრომთან შემდგარი მოლაპარაკების ერთ-ერთი მთავარი თემა იყო, უკავშირდება სომხეთს, მას შემდეგ, რაც რუსეთმა სომხეთში ბუნებრივი აირის მიწოდების გაზრდა გადაწყვიტა. შესაბამისად, საქართველო ითხოვს, რომ მისი წილიც გაიზარდო. აქედან გამომდინარე, ეს იყო ტექნიკური შეხვედრა. ირაკლი ღარიბაშვილი პოლიტიკურ ოპონენტებსაც მიმართავს და აცხადებს, რომ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს მოხდა სწორედ ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი ობიექტების გადაცემა რუსეთისთვის. ვინაიდან სომხეთს სურს გაზის მოცულობის გაზრდა, ანუ შესაბამისად მეტი გაზის მიღება სურს გაზპრომიდან, ჩვენი ქვეყანა რა თქმა უნდა არის დაინტერესებული უფრო მეტი გაზი მიიღოს გაზრდილი მოცულობიდან. აქ რა არის ასეთ უჩვეულო და რა საჭირო ამდენია, ასე ვთქვათ, ხმაური და ჟიოტაჟი, ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარი. ჩვენ რა თქმა უნდა არ ვაპირებთ, არც განიხილება აზერბაიჯანული გაზის ჩანაცვლება რუსული გაზით, ასეთ რამ არავის არ უთქვამს ჩვენი მთავრობიდან. კიდევ უფრო მეტად, ასე ვთქვათ, ორმაგად და სამაგად უსამართლობა არის მოისმინო კრიტიკა ისეთი ადამიანებისგან, რომელთა ხელისუფლებაში ყოფნის დროს მეგობრის ნაციონალურ მოძრაობას, თუმცა აღარ მინდოდა ამ სიტყვის ხმარები, მაგრამ მაინც მომიწია მთელი სტრატეგიული ობიექტები აღმოჩნდა რუსეთის ხელშიც და სწორედ წინამთავრობა გასადენის გაყიდვას აპირებდა. ჯერჯერობით უცნობია რა გადაწყვეტილებას მიიღებს მთავრობის ადმინისტრაცია და დანიშნავს თუ არა საგანგებო სხდომას მთავრობის შემადგენლობაში. როგორც დღეს აცხადებდნენ, გადაწყვეტილება სულ ცოტა ხანში იქნება მიღებული. ჩვენთვის ცნობილია, რომ მოახლოეს დღეებში საქართველოს პრეზიდენტი ოფიციალურ ვიზიტად მიემგზავრება ისრაელში. შესაბამისად, სწორედ მოახლოეს დღეებში გადაწყდება ეს სხდომა, ჩატარდება პრეზიდენტის ვიზიტამდე თუ მის შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში მიშა ფეიქრიშვილი საუბრობდა და დღეს კიდევ ერთი თემა. საეჭო ტენდერების საშუალო ხსრულების სამინისტროში აუდიტი სამსახურმა მასალა მთავარ პროკურატურას უკვე გადაუგზავნა. საქმე ეხება 2013-2014 წლებს. როგორც აუდიტის დასკვნაშია ნათქვამი, საშუალო ხსრულების დეპარტამენტში გამოცხადებულ ყველა ტენდერში ერთმა კომპანიამ, შეპესე GMM-მა გაიმარჯვა. საშუალო ხსრულების მაშინდელი მინისტრი აუდიტის სამსახურისგან განსხვავებით ერთი კომპანიის გამარჯვებაში დანაშაულის ნიშნებს ვერ ხედავს. სახელმწიფო აუდიტის დასკვნა და ყოფილი და ამჟამინდელი მოქმედი მინისტრების პასუხები ნახეთ ლიკა ალელიშვილის რეპორტაჟში. 14 ტენდერი და მხოლოდ ერთი გამარჯვებული კომპანია. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა საშუალო ხსრულების დეპარტამენტში 2013-2014 წლებში პატიმრების კვებაზე გამოცხადებულ ტენდერებში სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნები აღმოაჩინა და მასალები მთავარ პროკურატურას გადაუგზავნა. ამის გარდა აუდიტის სამსახურში განმარტავენ, რომ საშუალო ხსრულების დეპარტამენტმა სატენდერო კრიტერიუმებში მინიმალური მოთხოვნები შეიტანა. 2013 წელს საშუალო ხსრულების დეპარტამენტმა კვებითი მომსახურების შესყიდვის მიზნით სულ ჩაატარა 14 ტენდერი. ყველა ტენდერში გაიმარჯვა ერთმა კომპანიამ, შეპესე GMM-მა. რიგ შემთხვევებში სამინისტრომ პრეტენდენტებს დაუდგინა არაგონიურულად მცირე პერიოდი, რა დროშიც მათ ვერ შეძლეს შესაბამისი დოკუმენტაციის დროულად წარმოდგენა. შედეგად ტენდერში გამარჯვებული კვლავ გამოცხადდა კომპანია GMM-ი, რომლის სატენდერო წინადადება კონკურენტს 211,000 ლარით აღემატებოდა. ყველა ტენდერი კანონის სრული დაცვით ჩატარდა, ასე პასუხობს აუდიტის დასკვნას საშუალო ხსრულების ყოფილი მინისტრი. სოზარ სუბარის განცხადებით, ყველა ტენდერში შეპესე GMM-მა მხოლოდ იმიტომ გაიმარჯვა, რომ დეპარტამენტს ყველაზე დაბალი ფასები შესთავაზა.
ტენდერები ტარდებოდა ჩვეულებრივად, უბრალოდ ის რომ ერთი კომპანია იგებდა, იმიტომ იგებდა, რომ ისწრებდა ყველაზე დაბალ ფასს. ჩვენ ტენდერი გამოაცხადეთ პირველ წელს 10 ნაწილად, ანუ პრაქტიკულად ყველა დიდ ციხეზე იყო ერთი ტენდერი ან ორი მცირე ციხე იყო ერთად, იმისთვის რომ სხვადასხვა კომპანიებს ჰქონოდათ შესაძლებლობა მიიღოთ მონაწილეობა. Sasjela Xtrulebis ahlandeli ministri gamodziebis daqebis tsinaagmdegi ar aris. Kakha Kakhishvili ambobs rom danashaulis nishnebis arsebobis shemtkhovashi qvela kitqvas pasuxi gamodzieba munda gasses. Tumtsa Sasjela Xtrulebis ministri auditis samsakhurs urchevs 2008-2011 tslebshi sistemashi arsebul vitarebaze tsisaupros. Ise saintereso ikneboda magalitat auditis dasqnis ფრაგმენტები მაგალითად იგივე სისტემაში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით 2008, 9, 10, 11 წლებში ძალიან მნიშვნელობა არ აქვს. თუ კონკრეტულ მოქმედებაში არის სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნები, მე ყოველთვის იმის მომხრე ვარ, რომ ჭეშმარიტება დაადგინოს გამოძიება. 2030-ის მცდელობის მიუხედავად ჩეპესე GMM-თან დაკავშირება დღეს ვერ მოხერხდა. საჯარო რეესტრის მონაცემებით კომპანია 2012 წლის 5 აპრილს დარეგისტრირდა და დღემდე მოგებული აქვს 41 ტენდერი, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროს, სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის, ქუთაისის ბაგა-ბაღებისა და საგარეჯო სათნოების სახლის კვებითი მომსახურების ტენდერები. სასჯელ ახსრულების დაწესებულებებში არსებულ მაღაზიებში მაღალფასებსა და პროდუქტების ნაკლებობას პატიმრების პროტესტი მოჰყვა. ამის გამო კახიშვილის უწყებამ ახალი ტენდერი გამოაცხადა. 12 აგვისტოს ჩატარებულ ტენდერში GMM-ის ნაცვლად კომპანია კალინა ჯორჯიამ გაიმარჯვა. მშენებლობების ნაცვლად რეკრეაციული ზონა ვერეს ხეობაში 13 ივნისის სტიქიდან 4 თვის თავზე. ამ შინაარსის განცხადებას უკვე ინფრასტრუქტურის მინისტრი აკეთებს. ანალოგიური პოზიცია აქვს თბილისის მერსაც, თუმცა მდინარე ვერეს მიმდებარედ მრავალსართულიანი საცხოვრებელი სახლის მშენებლობა მაინც გრძელდება. გენო სიყმაშვილი, ნიკოლოზ წეველიძე, რევაზ ნასიძე დეტალებით. ჩემის ღმართსმენით ესე უნდა იყოს და ესე იქნება. ზოოპარკისა და მზიურის ტერიტორიაზე რეკრეაციული ზონა უნდა განთავსდეს. ასეთი ინიციატივა ინფრასტრუქტურის მინისტრმა გააჟღერა. ნოდარ ჯავახიშვილმა ამით მანამდე წამოჭრილი აზრი უარყო, თითქოს ვერეს ხეობაში ქართული მანჰეტენი უნდა აშენებულიყო. ამ ტერიტორიაზე მშენებლობების ნაცვლად ხეების დარგვის მომხრეა დავით ნარმანიაც. როგორც მზიურის ტერიტორია, ასევე ზოოპარკის ტერიტორია მომავალში განვითარდება როგორც რეკრეაციული ზონა, ჩვენ მოამზადეთ კიდეც საკონკურსო წინადადება, რომელიც გამოქვეყნდება და ამ კონკურსო წინადადებაზე დაყრდნობით ყველაზე საუკეთესო კონცეფცია და პროექტი იქნება შერჩეული, რათა ეს ტერიტორია განვითარდეს როგორც თბილისის ცენტრალური პარკი. გაცხადებული აზრის მიუხედავად 13 ივნისის ტრაგედიამდე დაწყებული მშენებლობები ვერეს ხეობაში დღემდე გრძელდება. ეს შენობა 13 ივნისის ტრაგედიის დროს მთლიანად შლამით იყო დაფარული. აქედან 50 მეტრში კი მდინარე ვერესთან კიდე უფრო ახლოს მრავალსართულიანი საცხოვრებელი ბინა შენდება. რა შენობა არის ეს, რა უნდა შენ? ისო საცხოვრებელი ბინა. წყალდობამ დააზარა ვა ახალო ვა. აკვენი. საცხოვრებელი. ეს დაიწყო რა, ისე ახამდე ამოვიდა წყალი. ამ ობიექტზე მშენებლობა დაახლოებით 1 წელზე მეტია მიმდინარეობს. სამუშაოები 13 ივნისის ტრაგედიის შემდეგაც გრძელდება. ამ საკითხზე თბილისის მერიაში განმარტების გაკეთებაზე უარი განაცხადეს. ასევე უპასუხოდ რჩება კითხვა, გაიცემა თუ არა ვერეს ხეობაში მშენებლობის ნებართვები და რა მოელის რეკრეაციული სტატუსის მიღების შემთხვევაში ამ ზონაში მოხვედრილ ობიექტებს. დედაქალაქის მთავრობაში კომენტარზე უარის მიზეზად გენერალურ გეგმაზე მუშაობას ასახელებენ. მაგ ასეთ საცხოვრებელი სახლებს შენებლობა მიზანს შეუძლებს მანამ სანამ ჩვენ სრულად გარანტირებულად არ ვიქნებით დაცული ასეთი კაშკლებით, რაც თქვენ მოგახსენეთ. 13 ივნისის ტრაგედიის შემდეგ სპეციალური უწყებათა შორისი კომისია შეიქმნა, რომელშიც გეოლოგები, ჰიდროლოგები, ნაპირდაცვითი სპეციალისტები და სამხარეულის ბიუროს ექსპერტები შედიოდნენ. ამის მიუხედავად, პროფესორი ომარ კუცნაშვილი აცხადებს, რომ ვერეს ხეობას დეტალური კვლევა არ ჩატარებია. სპეციალობით ინჟინერ-გეოლოგი მიიჩნევს, რომ ვერეს ხეობაში არათუ შენობების აშენება, არამედ იქ რეკრეაციული ზონის განვითარებასაც სპეციალური კვლევები ჭირდება. ვიზუალურად ასე ერთი შეხედვით და ასეთ იმით, რა თქმა უნდა, როგორი მთელი მსოფლიოს სპეციალისტები რო ჩამოვიყვანოთ ერთი ისე გავლით და ასეთი კვლევები, რა თქმა უნდა, შედეგს ვერ გამოიღებს. ეს არის ზერელი წინასწარი შეფასებები. ამას უნდა სპეციალური კვლევა თელავს. რა მასშტაბის რეკრეაციული ზონა გაშენდება ვერეს ხეობაში, როგორ ჩანს, მხოლოდ მას შემდეგ გახდება ცნობილი, რაც მერია კონკურს გამოაცხადებს.
საგარეჯოს მოსახლეობა რაიონის მაჟორიტარი დეპუტატის არჩევნებისთვის ემზადება არჩევნებამდე რამდენიმე კვირით ადრე. საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ლიდერი და მაჟორიტარობის ერთ-ერთი კანდიდატი ერმა ინაშვილი სახელისუფლებო უწყობების მხრიდან შექმნილ არათანაბარ გარემოზე საუბრობს და ქართული ოცნების კანდიდატს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაში ადანაშაულებს. კონკურენტის ბრალდებებს კანონდარღვევად არ მიიჩნევს თამარ ხიდაშელი. თია ლავერდაშვილი დეტალებით საგარეჯოდან. არის მრავალი ფაქტი პოლიციის მხრიდან ზეწოლის ადამიანებზე, აღერობებენ სამწუხაროდ ადამიანები თავს იკავებენ ამ სკამალურ აცხადებაზე. საკუთარ მხარდამჭერებზე ზეწოლის კონკრეტული ფაქტების დასახელება უჭირთ, თუმცა საქართველოს პატრიოტთა ალიანსის საგარეჯოს მაჟორიტარობის კანდიდატის ირმა ინაშვილის საარჩევნო შტაბის წარმომადგენლები ამბობენ, რომ წინა საარჩევნო კამპანია საგარეჯოში არა კონკურენტულ გარემოში მიმდინარეობს. ერევიან არჩევნების გარემოში და საარჩევნო პროცესში ერთი კანდიდატის მხარეს. ფაქტიურად ირმა ინაშვილს უწევს მთელ მთავრობასთან გამკლავება, რომელიც მუშაობს რესპუბლიკელების კანდიდატის მხარდასაჭერად. ჩვენ ვითხოვთ სამართლიანი საარჩევნო გარემოს საგარეჯოში, ჩვენ გვინდა დემოკრატიული და გამჭვირვალე არჩევნების ჩატარება. ყველა სოფელში ხალხი არის დატერორებული, აწყობენ სხვადასხვა პროვოკაციებს. პოლიციის უფროსის მხრიდან, კაცო, ხა გამოვიდეს მაშინ და თქვას, რომ ასე არ არის და მე დავმტკიცებ, რომ ასეა. ეს განცხადება საგარეჯოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა 20-30 ეთერში გააკეთა. ინაშვილი საგარეჯოში წინა საარჩევნოდ პოლიციის უფროსის მხრიდან მისი მხარდამჭერების მიმართ განხორციელებულ ზეწოლაზე საუბრობდა. 20-30 ინაშვილის მიერ დასახელებული ფაქტების გადამოწმება შეეცადა. თუმცა ინაშვილის თქმით, მოსახლეობა ხმამაღლა საუბრის ეშინია და კონკრეტულ ფაქტებს ამ მიზეზით არასახელებს. ცუდი ტაქტიკა აირჩია ხელისუფლებამ. ერთადერთი პარტია მონაწილეობს ამარჩევნებში საქართველოს პატრიოტთა ალიანსის სახით და არ იყო საჭირო ესეთი ბეტერების ჩართვა სახელმწიფო სტრუქტურების ადმინისტრაციული რესურსების. ირმა ინაშვილის მიერ მოსახლეობის ტერორში დადანაშაულებული საგარეჯოს პოლიციის უფროსი დღეს თანამდებობაზე აღარ იმყოფება. კონკრეტულად რას უკავშირდება დავით ჭიაბერაშვილის გათავისუფლება, სამინისტროში მიზეზებზე არ საუბრობენ. ირმა ინაშვილი ხელისუფლების მინისტრების საგარეჯოში კოალიციის კანდიდატის ასარგებლო აგიტაციაში ცდებს ბრალს. ერთ-ერთი ასეთი შეხვედრის დროს მცირე ინციდენტიც მოხდა. ჩემი ამორჩევლის ჯანდაცვის მინისტრია. ნაციონალებსაც არ უკავია. და ესეთი რამე არ ხდებოდა სააკაშვილის რეჟიმის დროსაც და მე ეს მინდოდა დამეფიქსირებინა. ძალიან დიდი მადლობა ყველას. ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას ადასტურებს, თუმცა ამაში კანონდარღვევას ვერ ხედავს საგარეჯოს მაჟორიტარობის კანდიდატი კოალიცია ქართული ოცნებიდან. თამარ ხიდაშელი აღნიშნავს, რომ ირმა ინაშვილის მხრიდან დასახელებული ზეწოლისა და დაშინების არცერთი შემთხვევა არ დასტურდება. ეს არის ევროპული სტანდარტი, როდესაც ხელისუფლების კანდიდატს მხარს უჭერენ პოლიტიკური გუნდის წარმომადგენლები. ამ შემთხვევაში მინისტრები არიან პოლიტიკური თანამდებობის პირები, ისინი საპარლამენტო უმრავლესობის მიერ დაკომპლექტებული მთავრობის წევრები არიან და ძალიან ბუნებრივია, რომ ისინი მხარს უჭერენ და მონაწილეობენ ხელისუფლების მიერ წარდგენილი კანდიდატის წინასაარჩევნო კამპანიაში. საგარეჯოში მიმდინარე საარჩევნო გარემოზე უწყებათა შორისი კომისიის ხდომაზეც იმსჯელეს, რომელსაც იუსტიციის მინისტრი ხელმძღვანელობს. თეა წუღუკიანს ამ თემაზე კომენტარი არ გაუკეთებია, თუმცა უწყებათა შორისი კომისიის მიერ მიღებული რეკომენდაციები სამინისტროს ოფიციალურ გვერდზე გამოქვეყნდა. მინისტრებს და საარჩევნო კანონმდებლობით განსაზღვრულ სხვა პოლიტიკური თანამდებობის პირებს. მიუხედავად იმისა, რომ საარჩევნო კოდექსი მათ არ უკრძალავთ კამპანიაში მონაწილეობას, წინასაარჩევნო პერიოდში თავი შეიკავონ იმგვარი ქმედებების, მათ შორის მოწოდებებისგან, რომელიც ოპოზიციურ პარტიებში გააჩენს განცდას, რომ შესაძლოა გამოყენებულ იქნას ადმინისტრაციული რესურსი საარჩევნო მიზნებისთვის. შუალედური არჩევნები საგარეჯოში 31 ოქტომბერს გაიმართება და მოსახლეობას არჩევანის გაკეთება ხუთ კანდიდატს შორის მოუწევს. დე ფაქტო ცხინვალი კირუსის სამხედროების დახმარებით ეგრეთ წოდებულ ადმინისტრაციულ საზღვარზე ახალ ეგრეთ წოდებულ საკონტროლო გამშვე პუნქტს ხსნის. კიდევ ერთი არალეგალური საგუშაგო სოფელ ზარდიან ტკართან განთავსდება. შესაბამისი გადაწყვეტილება თვითგამოცხადებული რესპუბლიკის ეგრეთ წოდებულ მთავრობის ხდომაზე მიიღეს. როგორ ხვდებიან ოკუპირებული რეგიონის პირას სოფლის მაცხოვრებლები ამ გადაწყვეტილებას და რას აცხადებენ საქართველოს მთავრობაში? ნახეთ ქეთი ჩოხელის რეპორტაჟი. ეს სოფელი ზარდიან ტკარია, რომელთანაც რუსული სააგენტო სპუტნიკის ცნობით ცხინვალის დე-ფაქტო ხელისუფლება ახალ, ეგრეთ წოდებულ საკონტროლო გამშვე პუნქტს გახსნის. ეგრეთ წოდებული საგუშაგო ზარდიან ტკარსა და ოკუპირებულ ტერიტორიაზე მდებარე სოფელ ხელჩუაშორის განთავსდება. თვითგამოცხადებული სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო პრეზიდენტის ლეონიდ თიბილოვის თქმით, დამატებითი საკონტროლო გამშვები პუნქტი ხელჩუასა და ზარდიან ტკარში მცხოვრებ ნათესავებს ურთიერთობას გაუმარტივებს.
მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ საზღვრის სხვადასხვა მხარეს მცხოვრები ადამიანების ნათესაური კავშირები. ისინი ჩვენი მოქალაქეები არიან და ჩვენი ვალია ვიზრუნოთ მათ კეთილდღეობაზე. სარდიანტკარის მოსახლეობის ნაწილი ოკუპირებულ სოფლებში გადასვლის შესაძლებლობას უნდობლობით ხვდება. ჩვენ გვაწყობს, ჩვენ ცოტ გადგიაგეს, შევრიგდეთ. ახლობლები ვართ, რა ვიცი, არა გვაქვს ცუდი ურთიერთობა მაგათთან და რა ვიცი, ხმერთო. ხმერთს მაქნას რომ გაიხსნას. აი გააჩნია რა, მნიშვნელობით გაიხსნება. რა მნიშვნელობა ექნება ამას? ჩვენი ხალხი შევა თუ არ შევა? ეს არის თავად. თუ ჩვენი ხალხი იგითკენ არ გავა, რა აზრი აქვს მაგის გასა? უაზრობა ხო? მრა ახლა შერიგებისკენ იქნება გზაი და თავისუფლად ცუდიც არ იქნება. აი მორწყვები რამე ხანიკიდან მოყვამწყალი ხანანა უკეთესი იქნება. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი სამხრეთ ოსეთის თვითგამოცხადებული ხელისუფლების მიერ ახალ ეგრეთ წოდებულ სასაზღვრო პუნქტის გახსნაში საფრთხეს ვერ ხედავს. საქართველოს მოსახლეობა გადაადგილდება ეთნიკური ოსები, ეთნიკური ქართველები, ეს არის მათი სოფლები, მათი ტერიტორია და ისინი გადაადგილდებიან. რუსი იქნება თუ რუსი არის ოკუპანტი დღეს, ვინც არ უნდა იყოს, მათ უნდა ხელი არ უნდა შეუშალონ. ხელი არ უნდა შეუშალონ მოსახლეობის გადაადგილებას. საგუშაგოების გახსნით შედარებით ხდება პირობების გაუმჯობესება, რაც რა თქმა უნდა ძალიან შორსა ჭეშმარიტებისაგან. ჭეშმარიტება იქნება, როცა რუსები გავლენ საერთოდ ამ ტერიტორიიდან და მოხდება დეოკუპაცია. განსხვავებული მოსაზრება აქვს საპარლამენტო უმრავლესობის წევრ გიაволსკის. დეპუტატი მიიჩნევს, რომ საოკუპაციო ძალების ქმედება კავკასიის რეგიონში შექმნილ დაძაბულ ვითარებას კიდევ უფრო ამწვავებს. ოპოზიცია კი დე-ფაქტო ხელისუფლების მიერ კიდევ ერთი არალეგალური საგუშაგოს გახსნა საერთაშორისო არენაზე საქართველოს მთავრობის არასაკმარის აქტივობას მიაწერს. ერთადერთი ბერკეტი და ერთადერთი მექანიზმი, რაც ჰქონდა საერთაშორისო ტრიბუნაზე, ასე ვთქვათ, გამოყენება ყველა საერთაშორისო ტრიბუნის ზოგადად პროტესტის გაცხადება ამ პროცესებთან მიმართებაში, რაც მიდის ეგრეთ წოდებულ სასაზრო ზოლთან, ესეც პრაქტიკულად დაკარგული გქონდათ. ვართ ასე რაღაცა უკომპასო გემივით. საერთოდ ყველაფერი, რაც შეეხება მარიონეტული რეჟიმის საქმიანობას თუ დე-ფაქტო ხელისუფლების საქმიანობას, ისევე როგორც საოკუპაციო ძალების საქმიანობას, ეს ყველაფერი დასაკვირველია საფრთხეს უქმნის რეალურად, არამარტო საქართველოსთვის, საქართველოს შეუსაფრთხოებას, საქართველოს იმ კონკრეტულ რეგიონში, მთლიანად კავკასიისათვის შემაშფოთებელია. ვფიქრობ, აი ამ დაძაბული ვითარების ფონზე კი განსაკუთრებით. დე-ფაქტო სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებულ საზღვართან ამჟამად სამი საკონტროლო გამჩვევი პუნქტი ფუნქციონირებს. აქედან ორის ნაურის, ხოლო ერთი ახალგორის რაიონშია. 9 მილიარდიანი დაფინანსება, რომელსაც სრულად საქველმოქმედო ფონდი ქართულ დაფარავს და ახალი თანამედროვე ტექნოლოგიების განვითარების სამეცნიერო საგანმანათლებლო ცენტრი, რომლის მთავარი ფუნქცია სიმსივნის ინოვაციური მეთოდით მკურნალობა იქნება. ანდრონული თერაპია კიბოს უჯრედებს, ჯანსაღი უჯრედების დაუზიანებლად ანადგურებს. მარიამ სეთურიძე, ჯაბე ჩიტიძე დეტალებით. საქართველო მეხუთე ქვეყანა იქნება, სადაც თანამედროვე ტექნოლოგიების განვითარების სამეცნიერო საგანმანათლებლო ცენტრი აშენდება და ადრონული თერაპიის შესწავლა დაიწყება. პროექტის ხარჯებს 211 მილიონ ევროს მთლიანად ფონდი ქართულ დაფარავს. იასგან მეორე ძალიან გულწრფელი ხარდაჭერა და სურვილი, რომ საქართველოში შეიქმნას ესეთი სამეცნიერო ცენტრი. მე ცოტა განსხვავებული მქონდა აზრი და იდეა და გიას, რა თქმა უნდა, ძირითადად მისი დახვეწილია ის ფორმა, რასაც დღეს ჩვენ განვიხილავთ. ჩვენი მხრივ, ჩვენი ჯგუფი, ქართული მხარე ყველაფერს გავაკეთებთ, რომ მაქსიმალურად გამოვიყენოთ თქვენი შესაძლებლობები და საქართველოში მსგავსი ცენტრი დაფუძნდეს. თანამედროვე ტექნოლოგიების განვითარების სამეცნიერო საგანმანათლებლო ცენტრის კონცეფციისა და დაფუძნების საკითხი შემუშავებელი კომისიის პირველი სხდომა უკვე გაიმართა. კომისიის თავმჯდომარე პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილია, თანათავმჯდომარე კი ფიზიკოსი გია დვალი. ბატონი ბიძინას ინიციატივა იყო სწორედ ამ საქმის წამოწყება საქართველოში და მე მინდა კიდევ ერთხელ შევახსენო ჩვენს სტუმრებს, რომ ამ პროექტს მთლიანად დააფინანსებს ბატონი ბიძინა ივანიშვილი და მისი ფონდი ქართულ. ამ ორი პროექტის ჯამური ღირებულება შეადგენს 9 მილიარდ დოლარს და ჩვენ გვჯერა, რომ ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ჩვენი ქვეყნისთვის. ტექნოლოგიური ინსტიტუტის ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია ადრონული თერაპიის გასავითარებლად სამეცნიერო კვლევების ხელშეწყობა და მომავალში პრაქტიკაში დანერგვა იქნება. ადრონული თერაპია, რომელიც მსოფლიოში ქირურგიისა და ქიმიოთერაპიის შემდეგ სიმსივნის მკურნალობის ერთ-ერთი მიღებული ფორმაა, კიბოს უჯრედებს ჯანსაღი უჯრედების დაუზიანებლად მაქსიმალურად ეფექტურად ანადგურებს.
ადრონები ზარე ძლიერად ურთიერთქმედებენ ნაწილაკები, მათ აქვს რაღაც საინტერესო თვისებები სიმსივნის კურნალობის თვალსაზრისით. ეს მეთოდი შემუშავებულია საერთაშორისო საზოგადოების მიერ, ეს ჩვენი მეთოდი არ არის. ჩვენი იდეა არის, რომ ამ მეთოდის კვლევითი გაგრძელება მოხდეს საქართველოში. ამის გარშემო აეწყოს ეს კვლევითი საგანმანათლებლო ცენტრი. ტექნოლოგიური ინსტიტუტის აშენებამდე კონკურსი გამოცხადდება. კონკურსში გამარჯვებული სტუდენტები კი სხვადასხვა ქვეყნების სამეცნიერო საგანმანათლებლო ცენტრებში სასწავლებლად გაემგზავრებიან. ეს არის ახალგაზრდების ცენტრი. მე და გია დვალს ეს აღჭირდება. ეს ჭირდება ახალგაზრდებს. უბრალოდ გვერდში ამოვიდეგი ბატონ ბიზინა ივანიშვილს, რადგან მოისურვა, რომ უნდა ახალი თაობისთვის შეექმნა აქ საქართველოში მსოფლიო დონის სამეცნიერო საკვლევი ცენტრი. მსოფლიოს 4 სამეცნიერო საგანმანათლებლო ცენტრიდან ცენტრი ერთ-ერთია, სადაც ადრონული თერაპიის სიმსივნის განკურნების გზებს წლებია სწავლობენ. ცენტრის სამეცნიერო ცენტრის დირექტორი სერჯიო ბერტოლუჩი მიიჩნევს, რომ ეს პროექტი საქართველოს საერთაშორისო სტრუქტურებში ინტეგრაციას ხელს შეუწყობს. ეს იქნება მსოფლიოში მე-5 ასეთი ცენტრი, 4 ევროპასა და იაპონიაშია. მას ექნება ძალიან მნიშვნელოვანი გამოყენება მედიცინის დარგში, რადგან მოხდება ისეთი სიმსივნური დაავადებების განკურნება, რომელიც არც ქირურგიულ ჩარევასა და ქიმიოთერაპიას არ ექვემდებარება. უცხოელი მეცნიერების შეფასებით საქართველოში ადრონული თერაპიის დანერგვის შემთხვევაში ათასობით ადამიანის სიცოცხლე გადარჩება. ახლა კი რეკლამის დროა. რამდენიმე წუთში 31 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები, ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი თამარ ხიდაშელი 20-30-ში დაგველოდეთ. ზარა სამთავრობო სექტორიდან პოლიტიკაში 31 ოქტომბრის შუალედურ არჩევნებში საგარეჯოს რაიონში კოალიცია ქართულ ოცნებას თამარ ხიდაშელი წარადგენს. მისმა ოპონენტმა ირმა ინაშვილმა რამდენიმე დღეს ინოცი 30-ის ეთერში განაცხადა, რომ ხელისუფლება თამარ ხიდაშელის გამარჯვებისთვის ყველაფერს აკეთებს. იყენებს ადმინისტრაციულ რესურსს, მის სასარგებლოდ მუშაობდა რაიონის პოლიციის უკვე ყოფილი უფროსი. დღეს 20-30-ის შეკითხვებს კი საგარეჯოს მაჟორიტარობის კანდიდატი თამარ ხიდაშელი უპასუხებს. აქვე შეგახსენებთ 20-30-მა თამარ ხიდაშელს და ირმა ინაშვილს სტუდიაში ერთად სტუმრობად შესთავაზა, თუმცა ირმა ინაშვილის უარის შედეგად კანდიდატების მოწვევა განსხვავებული ფორმატით გადავწყვეტეთ. ქალბატონო თამარ, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო. ქალბატონო თამარ, ჩვენი საუბარი დავიწყოთ მთავარი ბრალდებით, რომელიც ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას გულისხმობს. ირმა ინაშვილი აცხადებს, რომ მას მთელი სახელისუფლო მანქანა უპირისპირდება. იღებთ ამ ბრალდებას? რა თქმა უნდა, არა. უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მეც ძალიან მწუხარ, რომ არ მაქვს საშუალება დებატებში მივიღო მონაწილეობა. ოპონენტთან მქონდა დებატები, როგორც ჩანს ოპონენტმა ჩათვალა, რომ ის ამ დებატებში დამარცხდა. მე მინდა გამოვიყენო ეს საშუალება და კიდევ ერთხელ მივმართო მას და მიჯდეს ნებისმიერ ეთერში დებატებისთვის, იმიტომ რომ ჩემს ხარეს არის სიმართლე, ჩემს ხარეს არის კვალიფიკაცია და ცოდნა და შესაბამისად კიდევ ერთხელ ვიწევ მას დებატებისთვის. ძალიან ცუდია, რომ ახლა მხოლოდ მე და თქვენ გვიწევს საუბარი. რა შეეხება ბრალდებას იმასთან დაკავშირებით, რომ მე ვიყენებ ადმინისტრაციულ რესურს, ხელისუფლება იყენებს ადმინისტრაციულ რესურს ჩემი გამარჯვებისათვის, ეს ბრალდება სიმართლეს არ შეესაბამება. ქალბატონმა ირმა ინაშვილმა ვერ წარმოადგინა კონკრეტული ფაქტები, რაში გამოიხატება ეს, ასე ვთქვათ, ზეწოლები, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, თუმცა რაღაც ბრალდებებს მინდა რომ ცალ-ცალკე გავყვეთ. პირველი თამარის, რომ თავდაცვის, ჯანდაცვის და იგივე ვთქვათ განათლების მინისტრები ღიად მონაწილეობდნენ თქვენ კამპანიაში, ეს არ არის ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება. ქალბატონო მაკა, საარჩევნო კოდექსი ამ შემთხვევებს უშვებს. საარჩევნო კოდექსში პირდაპირ არის მითითება, რომ პოლიტიკური თანამდებობის პირებს, რომლებსაც მიეკუთვნებიან მინისტრები, მათი მოადგილეები, პარლამენტის წევრები, საკრებულოს წევრები, აქვთ წინა საარჩევნო კამპანიაში და აგიტაციაში მონაწილეობის მიღების უფლება, მათ შორის სამუშაო საათებში და სხვათა შორის. ამას ვერ უარყოფენ ვერც ჩვენი ოპონენტები, მათ უბრალოდ კანონის ამ დანაწესთან აქვთ წინააღმდეგობა. ეს არის ჩვეულებრივი ევროპული პრაქტიკა. რა თქმა უნდა, მე ვარ სახელისუფლებო გუნდის წარმომადგენელი. ხელისუფლება, მისი პოლიტიკური გუნდი დაინტერესებულია, რომ სწორედ მათმა კანდიდატმა გაიმარჯვეს ამ არჩევნებში. თუმცა ხაზი უნდა გაუსვათ იმას, რომ ეს არჩევნები მართლაც ტარდება უპრეცედენტოდ სამართლიან ვითარებაში, როდესაც ოპონენტებს აქვთ საშუალება სრულიად თავისუფლად აწარმოონ საარჩევნო კამპანია. მათ არავინ არ უშლის ხელს, რომ გამართონ შეხვედრები მოსახლეობასთან, არავინ არ ემუქრება. ჩემი ოპონენტი ძალიან თავისუფლად იყენებს თავის ტელევიზიას, სხვათა შორის ამაზეც მინდა აღვნიშნო. ობიექტივზე მუდმივად მიმდინარეობს წინა საარჩევნო კამპანია, თუმცა ჩემთვის ობიექტივიდან არავის არ შემოუთავაზებია, რომ საერთო
Մատ մոմ խրեպս, առավին առաշինեպս, առավին արեմուքրեպա Սամսախորիդան գատավիս ուպլեպիտ, առավին արեմուքրեպա քոնեպիս չամորդմեմի դադապատիմրեպիտ, թու իսենի կոնգրետուլ կանդիդած տավուջ էրեն խարստա, Թավրոբա դա կոնպլեկտ է բուլի արիս, Սապարլամենտո ումրավլեսոբիս միեր, կովալիցիա կարտուլիոցնեբիս ումրավլեսոբիս միեր, եսմ Թավրոբա արիս կովալիցիա կարտուլիոցնեբիս մթավրոբա, դարատքմանդա կովալիցիա կարտուլիոցնեբա դա ինտերես է շեմո իջրա բատոն դավիտ Սերգեյենկոստան, մաշին ոտեստած բատոն դավիտ Սերգեյենկոստան մարդավուդի դախուրուլ շեխոդրաս, եկի մեպտան ռած ասևեց արմուատգենց տինաս արջևնո կամպանիս նորմեպիս ուխեշ դարղոյուաս, դա ձալիեն ամետերիս մեշոյովիտաց ամադամիանց մոսախլեովիս տերորշի, մոսախլեովիս տերորշի ման բիրդապրասի կանիցխով։ Դուքեն ես բրալդեպեպի ալբոտ մոսմենիլի կապուտխով։ Դիեղ մովիս մինի դուքեն ստարշի։ Դա ինտերեստի դուք հասապուծոյալի կոնդա իր մային աշուլիս տունդաց մատիպիս ինաս արջև, ուծղեպատաշորիսի կոմիսի սխդոմազե, կալբատոն իր մային աշուլիս ծարմոմատ գենել մա գաժղերա ես կոնգրետուլի բրալդեպա, տարոգործվիցի Սագարեջոս պոլիցիի սուպրոսի սխատ հանամդեղոբազ է գադաղվանա, առագատավի սուպլեբա, առամետ սխատ հանամդեղոբազ է գադաղվանա, ռած գիտ է վերտխել ադաստուրեպս, ռոմ խելի սուպլեբա, գվելա պերսակ էթեպսի միստույս, ռոմ ծինասարջյոնո կամպա� սիս միեր ադամիան ուզ է զեծոլա շանտաժի դա ասե շեմտեք։ Զեծոլա շանտաժի մուկարա այս արիս սիսխրի Սամարդիս կոդեքսի դգատվալիսին է ուլ դանաշավուլ դա կոնգրատուլ կմետ է բեպշի ունդագամոյի խատեպոտես։ �
ამონარიც კითხულობ ამ შემთხვევაში აუცილებელი იყო გამოვსულიყავი კომფორტის ზონიდან და უშუალოდ ხელისუფლების საშუალებით მეცადა ის გამეკეთებინა ის რასაც წლების განმავლობაში ვაკეთებდი ესა ადამიანის უფლებების დაცვა ამ შემთხვევაში მაინტერესებს რას ნიშნავს კომფორტის ზონიდან გამოსვლა. აა კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ეს შეკითხვა, რომ ეს შეკითხვა დამისვით, არაერთგვაროვანი რეაქცია გამოიწვია. კომფორტის ზონა, როდესაც აკეთებ შენთვის საყვარელ საქმეს, შენთვის საყვარელ საქმეს ემსახურები, აა ეს არის ადამიანის უფლებების დაცვა, ამას ვაკეთებდი უკანასკნელი 17 წლის განმავლობაში და ასევე ძალიან კომფორტულია ის, როდესაც აკრიტიკებ ვიღაცას, რა თქმა უნდა, აკრიტიკებ მტკიცებულებებზე დაყრდნობით, კონკრეტულ ფაქტებზე მითითებით, კომფორტულია, იმიტომ რომ საქმე კონკრეტულია, იმიტომ რომ კომფორტულია, იმიტომ რომ ამ საქმის კეთება იცი. სწორედ ამიტომ თქვი რომ გამოვდიოდი კომფორტის ზონიდან, გადავდიოდი მეორე მხარეს. სწორედ ეს ჩანს ჩემს განცხადებაში, ეს თქვენ თვითონაც წაიკითხეთ. გადავდიოდი მეორე მხარეს, სადაც უშუალოდ ხელისუფლების საშუალებით, ხელისუფლებაში ყოფნის გზით უნდა ვცადო იმის გაკეთება, რასაც აქამდე ვაკეთებდი. რა თქმა უნდა, არაკომფორტულ, უფრო კომფორტულია ვიღაცის კრიტიკა, ვიდრე კრიტიკის მოსმენა, მათ შორის დაუმსახურებელი კრიტიკის მოსმენა საკუთარ თავზე. სწორედ ამას გულისხმობდი, როდესაც ვამბობდი, რომ კომფორტის ზონას ვტოვებდი. ანუ მხოლოდ კრიტიკაშია საქმე და სხვა არაფერი. კრიტიკაში საყვარელი საქმის კეთებაში. ანუ პოლიტიკა, როგორც ესეთი თქვენთვის საყვარელი საქმე ჩემთვის საყვარელი საქმე ვერ იქნებოდა, ქალბატონო მაკა, აქამდე პოლიტიკაში არ ვყოფილვარ, ეს ჩემთვის სრულიად ახალი სფერო არის. პოლიტიკის კეთების სფერო ჩემთვის სრულიად ახალი არის და რა თქმა უნდა, არ იცი ახალ სფეროში რამდენად კომფორტულად იგრძნობ თავს. თუმცა, როგორც თქვი, აუცილებელია რაღაც მომენტში დათმო ის, ასე ვთქვათ, ის ადგილი, სადაც წლების განმავლობაში იყავი და სხვა ადგილიდან უშუალოდ ხელისუფლების გზით ცადო შენი საყვარელი საქმის კეთება. ამ შემთხვევაში ადამიანის უფლებების დაცვა, იქ სადაც მაქვს წოდნა, გამოცდილება, კვალიფიკაცია. გასაგებია, თქვენ კონკრეტული რაიონის მაჟორიტარობას აპირებთ, ეს გაცხადებულია და ხოლმე ძალიან კარგად ვიცი, თუმცა საუბრობთ, რომ ხელისუფლების დონეზე აპირებთ ადამიანის უფლებების დაცვაზე ზრუნვას, რაც რამდენიმე წამის წინაც განაცხადეთ. ვთქვათ, კონკრეტულად საგარეჯოელებს რა პრობლემები აწუხებთ ამის შესახებ, თუ ხართ ინფორმირებული? რა თქმა უნდა, მე უკვე თქვენ ახევარია წინა საარჩევნო კამპანიას ვაწარმოებ, უშუალო შეხვედრები მაქვს მოსახლეობასთან. რა არის მათი ძირითადი პრობლემა? ძირითადი პრობლემები, ძალიან ბევრი პრობლემებია, ამას რა თქმა უნდა, თვალს ვერ დავხუჭავთ ამ პრობლემებზე. მოსახლეობას ისევე როგორც მთელ საქართველოში საგარეო ჯოში აწუხებს სოციალური პრობლემები, ისინი ასე ვთქვათ, წუხელს გამოხატავენ იმასთან დაკავშირებით, რომ პენსიის ოდენობა არაადეკვატური არის, ზოგიერთი ოჯახი წუხს, რომ მათი აზრით მათ უსამართლოდ მოეხსნათ სოციალური დახმარება, ის რომ სამუშაო ადგილები არ არის, სადაც მათ ისინი ან მათი ოჯახის წევრები დასაქმდებოდნენ, ეს ზოგადი პრობლემები, რაც ყველგან არის საქართველოს ყველა რაიონში, მაგრამ ამავე დროს არის ადგილობრივი მნიშვნელობის პრობლემები, საგარეჯოს წლების განმავლობაში აწუხებდა წყლით მომარაგების პრობლემა, ეს არის ნომერ პირველი პრობლემა საგარეჯოში და ასევე საგარეჯოს რამდენიმე სოფელში. აი ამ მიმართულებით გამარჯვების შემთხვევაში რა თქმა უნდა. საგარეჯოსთან დაკავშირებით გაცილებით უფრო მარტივად არის საქმე, ამ სოფლიო ბანკის პროექტი ხორციელდება, 8 მილიონიანი პროექტი, რომელიც ითვალისწინებს წყალ მომარაგებასთან დაკავშირებით 2017 წლის გაზაფხულამდე. რაც შეეხება სოციალურ პრობლემების მოგვარებას, მე ვპირდები თითოეულ საგარეჯოს და ამასთან დაკავშირებითაც არაერთ ხო განმოცხადე, რომ ვიქნები თითოეული მადგენის უფლებების დამცველი. ვაპირებ თითოეული საქმის შესწავლას, როდესაც ოჯახები აცხადებენ, რომ მათ უსამართლოდ და დაუმსახურებლად მოეხსნათ სოციალური დახმარება. იმის გადამოწმებას ხომ არ ქონდა სუბიექტურ ფაქტორებს ადგილი, როდესაც კონკრეტულ ოჯახს მოეხსნა სოციალური შეღავათები. ვიყავი რამდენიმე ოჯახში და ჩემი აზრით შეუძლებელია, რომ ის ადამიანები ასარგებლობდნენ. არა მხოლოდ საგარეჯოშია, რა თქმა უნდა, და მე როგორც საგარეჯოს მაჟორიტარი, როგორც გითხარით, ვაპირებ, რომ თითოეულ ამ ოჯახთან დაკავშირებით კონკრეტული საქმეები ვნახო და ვნახო, რისი გაკეთება შეგვიძლია, რომ თუ მათ უსამართლოდ და ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ უსვავ ხაზს, უსამართლოდ მოეხსნათ სოციალური დახმარება, მას ეს დახმარება აუცილებლად უნდა აღუდგეთ. რაც შეეხება სხვა პრობლემების, ადგილობრივი პრობლემების მოგვარებას, ხომ ეს არის ზოგიერთ შემთხვევაში, ეს არის გაზიფიცირება, წყალმომარაგება, შიდაგზები, აუცილებელია ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოსთან, საკრებულოსთან, გამგეობასთან ძალიან ინტენსიური მუშაობა, რომ საბიუჯეტო სახსრები ამ შემთხვევაში სწორად გადანაწილდეს, იქ მიუმართოთ, სადაც ყველაზე სერიოზული პრობლემაა. საინტერესოა, თქვენი წინამორბედის მიერ გაცემული დაპირებებიდან რა არ შესრულდა და მათ მოგვარებას, დარეგულირებას, გადაჭრას როგორ აპირებდა? ჩემი წინამორბედი და კამპანია საწარმოებდა 2012 წელს, ისე როგორც სრულიად ქართული ოცნება და მისი დაპირებები იყო მთელი ხელისუფლების დაპირებები.
Ratkma unda ragatsa kitxebi gadasaqreli aris, magram rodesats tsina majoritarze vsaobrob mosakhleobastan shekhodrebis dros, erti konkretuli magvarebuli problema, romelis ushualot chemi tsina morbedis damsakhureba, es aris is rom sabavsho bagebshi, bavshis miqvana munitsipalur sabavsho bagebshi aris upaso, es aris ushualot inakhidashelis mier initsirebuli kanonprotis damsakhureba. 3 წლის განმავლობაში მხოლოდ ეს პრო. სხვა უამრავი რაღაც გაკეთა ქალბატონებმა. თუ გინდათ ჩამოგითვლით სხვა უამრავ რაღაც, რაც წინა დეპუტატის მიერ არის გაკეთებული. რა არ გაკეთდა ძალიან ბევრ სოფელში ასე ვერჩება, როგორც გითხარით, წყლის პრობლემა, შიდაგზების პრობლემა, გაზიფიცირების პრობლემა, რაზეც უკვე ვისაუბრე და ეს საკითხები ნელ-ნელა ეტაპობრივად მოსაგვარებელია და ამაში რა თქმა უნდა მე მჭირდება როგორც აღმასრულებელი ხელისუფლების თანადგომა და გვერდში დგომა უფრო სწორედ ასევე ადგილობრივ თვითმმართველობასთან ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა შეკითხვებისთვის. საგარეჯოს მაჟორიტარობის კანდიდატი თამარ ხიდაშელი პასუხობდა ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ დაპირისპირება სასამართლო სისტემაში. იუსტიციის საბჭოს მდივანი 2030-ში დაგველოდეთ. სასამართლო რეფორმის მესამე ტალღა და მორიგი პროტესტი სასამართლო სისტემაში. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე სასამართლოების შესახებ კანონ პროექტში მოსამართლეთა კორპუსთან შეუთანხმებლად ცვლილებების შეტანას შეადანაშაულებს. ლევან მურუსიძე თეა წულუკიანთან შეხვედრას მოითხოვს. იუსტიციის საბჭოს მდივანი უპასუხებს დღეს 2030-ის შეკითხვებს. ბატონ ლევან, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვეთმეთ დრო. ბატონ ლევან, მოსამართლეებს იგივე უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარისა და იუსტიციის სამინისტროს შორის მოლაპარაკებები მე თვითონ საკმაოდ დიდი ხანია რაც მიმდინარეობს. ვთქვათ, რა ძალიან ბევრ საკითხზე მოხდა რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი შეთანხმება, თუმცა ამის პარალელურად დაპირისპირება ფაქტია, რომ გრძელდება ამ დრომდე. რა არის ის, რაზეც რასთან დაკავშირებითაც იუსტიციის მინისტრთან ითხოვენ შეხვედრას მოსამართლეები? ძირითადად მისეს. მადლობა მოგესალმებით მოწვევისათვის. მე ვეცდები, რომ მოკლედ და ქრონოლოგიურად აგესნათ, თუ რა იყო დღევანდელი ბრიფინგის მიზეზი. როდესაც იუსტიციის სამინისტროს მიერ შემუშავებული იქნა რეფორმების მესამე ტალღა, იუსტიციის სამინისტრომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ აღნიშნული კანონპროექტი გამოეგზავნა სასამართლოში, რომ მოსამართლეები გაცნობონ აღნიშნულ კანონპროექტს და გამოეხატა თავიანთი აზრი. ანუ მოსამართლე და აზრი ცნობილი ყოფილიყო კანონპროექტის ავტორების. კი ბატონო, გასაგებია. შემდგომ ქალბატონ ნინოს მიერ პერსონალურად შევიდა რამოდენიმე ცვლილება, რომელსაც სასამართლო კორპუსის აბსოლუტურ უმრავლესობა არ ეთანხმებოდა. ჰქონდა ხოლმე ჩვენ ამასთან დაკავშირებით ხშირი კამათები. რაღაც საკითხებზე ჩვენ თქვით, რომ შევთანხმდით, რომ რაღაც საკითხი უნდა გასულიყო კანონპროექტში, მაგრამ ეს შეთანხმება დაირღვა და რეალურად გამოვიდა ისე, რომ ქალბატონ ნინო ჩვენი მოთხოვნა, ერთ მოთხოვნას გეტყვით მაგალითად, რომ საუბარი იყო, რომ მოსამართლე და დისციპლინურ პასუხისგებაში მიცემა დღეს წდება იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრთა 10 ხმით. ქალბატონ ნინოს ჰქონდა იდეა, რომ ეს განხორციელებულიყო 8 ხმით. შემდგომ დებატების შედეგად ჩვენ მივედით იმ დასკვნამდე და შემდგომ ქალბატონ ნინოს დაგვეთანხმა, რომ ეს დარჩებოდა 10 ხმა. თუმცა პარლამენტში მან ისე თავის პოზიცია გაახმოვანა და იგითქვა, რომ ანუ 8 შორის ძალიან მოკლედ რომ აუხსნათ ჩვენს და საზოგადოებასაც რა სხვაობა. რა სხვაობა არის, რომ ბუნებრივია, რომ მოსამართლის დაჟის დისციპლინურ პასუხისგებაში მიცემა, რომ განხორციელდეს, ადვილია უფრო განხორციელდეს 8 ხმით, ვიდრე 10 ხმით. ანუ 10 ხმა ისეთი მაღალი კვოტა არის, რომ შესაბამისად უფრო გართულებული არის მოსამართლის დისციპლინურ პასუხისგებაში მიცემა. რა დღესაც მოქმედებს ეს კანონპროექტი. თუმცა აქვე აუცილებლად უნდა გკითხოთ, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ და თქვენ საუბრობთ ინსპექტორის ინსტიტუტთან დაკავშირებით, ხომ, რომელსაც ექნება თქვა დისციპლინური სამართალწარმოების უფლება. საბოლოოდ რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი, შემისწორეთ თუ ეს ასე არ არის. ინსპექტორის მიერ მოპოვებულ მასალა გადმოგეცემათ თქვენ. საბოლოოდ გადაწყვეტილების მიმღებით ბრძანდებით თქვენ, ხომ? აი ამ პირობებში საფრთხეს ათხედავთ. ამ პირობებში გეტყვით, თავიდან როდესაც შემოტანილი იქნა ინსპექტორის ინსტიტუტი, აბსოლუტურად კარდინალურად განსხვავდებოდა აღნიშნულისაგან. არის კიდე გარდა ინსპექტორისთან მთელი რიგი საკითხები, დაუშვათ მენეჯმენტის დეპარტამენტი. უბრალოდ ჩვენ რაზე გვაქვს საუბარი, რომ არის რაღაც გარკვეული კმაყოფილება, მარტო ამ საკითხებზე არა, მე შემიძლია ჩამოგითვალოთ კიდევ რამოდენიმე საკითხი, რომელსაც ყურადღებას ნაკლებად ვაქცეთ, მაგრამ ვიმაჩნია, რომ ეს ისეთი საკითხებია, რომლის გატანა არ წარდგება სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობას და ეს შეიძლება სისტემური და სწორი არ იყოს. უბრალოდ ჩვენ გვინდა, როდესაც მიმართეთ დღეს ქალბატონ თეა წულუკიანს, რომ რეალურად გვინდა აღნიშნოთ, აქამდე და პოზიციებსაც აღიღებდა ქალბატონი ნინო პარლამენტში, ეს იყო მისი პოზიცია.
პოზიცია და სასამართლო კორპუსში არსებობს მოსამართლე და დიდი რაოდენობა, რომელსაც მთელი რიგი საკითხებზე აქვს განსხვავებული პოზიცია და ჩვენ ვითხოვთ, რომ კანონპროექტის ავტორმა ეს პოზიცია მოისმინოს, ხოლო შემდეგ ამის შემდეგ გამოიტანონ დასკვნა და შემდგომ მოხდეს განხილვა აღნიშნული საკითხის პარლამენტში. ამიტომ ეხლა თქვა დეტალებზე შეიძლება თქვა იუსტიციის მინისტრს ვესაუბროთ, გარდა მენეჯმენტის დეპარტამენტისა და ინსპექტორისა, მე შემიძლია კიდე რამოდენიმე ცვლილება დაგისახელოთ, რომელიც არის ქალბატონ ინიოს იდეა და რომელიც ფიქრობს საერთოდ აი ხანდახან ამას არ ვაქცევთ ხოლმე დებატებში ყურადღებას, როდესაც ჩვენ ხვდებოდით სასამართლო კორპუსში, მაგრამ აი შემიძლია დაგისახელოთ, რომ ქალბატონ ინიოს მოწოდებულ თითოეულ კანონპროექტს, ცვლილებას კანონპროექტში აქვს კონკრეტული სახელი. და შემიძლია დაგისახელოთ ინსპექტორი, იმიტომ შემოვაქვს, რომ იძახის, რომ არენდობა ლევან მურუსიძეს, რომ თქვა ეს დისციპლინური დევნა. თუმცა თუ კეთილსინდისიერებასთან დაკავშირებით მოსამართლის კეთილსინდისიერებას გულისხმობ, ამ შემთხვევაში შეკითხვები არსებობს. რატომ არის გამორიცხული და რატომ ხარდესტი წინააღმდეგი, რომ თქვა ეს ინსტიტუტი ამოქმედეს იმ პირობებში, როდესაც გადაწყვეტილებას თქვენ იღებთ? გეტყვით, წინააღმდეგი არა. აი მე რა მინდა რომ გითხრათ, რატო ვიყავით თამამი ინსპექტორის წინააღმდეგი? რეალურად საუბარი იყო იმაზე, რომ სასამართლო სისტემაში 2 წელს განმავლობაში არავინ არ დასჯილა. ამიტომ ეს იყო პრობლემა ანგარიშული 2 წელს განმავლობაში. ამიტომ აქედან გამომდინარე, ყველანაირი მექანიზმი უნდა შეიქმნას, რომ მოხდეს მოსამართლის დასჯა. ამაზე საუბრობდნენ ხოლმე ხმამაღლა, თქვა კაპიტნიოს ხშირად უთქვას ეს და რაზე იყო საუბარი, რომ ინსპექტორს ჰქონდა განუსაზღვრელი უფლებები, ამავე დროს შემოდიოდა კანონპროექტით ისევე ქალბატონინოს ინიციატივით, რომ ესეც ქალბატონინოს ინიციატივით, რომ 10 ხმა ჩამოსულიყო 8 ხმაზე. პარლამენტში მიდიოდა საუბარი, რომ ეხლა საბჭოს ერთ წევრს კიდევ პარლამენტი რუმინიაში პარლამენტმა რომელიც უნდა დანიშნოს, არის ესეთი საკითხი, რომ ჭირდება 100 ხმა. საუბარი იყო, რომ ესეც ჩამოწელიყო 76-ზე. ანუ მთელი რიგი ცვლილებები, რომელიც ავტორიც იყო ქალბატონიო, მიმართული იყო იქითკენ, რომ რა შეიძლება გაადვილებულიყო მოსამართლის დაჟა. და ამას ემატებოდა კიდევ მთელი რიტორიკა, რომ 2 წლის განმავლობაში არავინ არ დაჟილა. აქ სასამართლო კორპუსში გაჩნდა საფუძვლიანი შიში იმისა, რომ აქ ანგარიშ ვალდებულებაზე კი არ არის საუბარი, რომელსაც ყველა ვეთანხმებით და თუ მოსამართლე რამე კანონდარღვევას ჩაიდენს, ის უნდა დაისაჯოს. არამედ მიზანმიმართულად ხორციელდებოდა ცვლილებები კანონში, რომელმაც ეჭვი გააჩინა, რომ უნდათ სპეციალურად რომელიც მოსამართლების კონკრეტული მოსამართლების დასჯა. ამიტომ რაღაც კონკრეტული მოსამართლების, აი ეს რა მაგალითად ეხლა რა უნდა ჩამოთვალოთ ხო, მაგრამ უნდათ დასჯა. არის კიდე სხვა ცვლილებები, აი გეტყვით რომ აი კონკრეტული სახელი ვის ქვია. არსად სოფლიოში ყველა უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეს ყავს მოადგილე. ხო, ამაზე არასდროს არ გამიმახვილებია ყურადღება, იმიტომ რომ არ მინდოდა უბრალოდ ეს საკითხი არ არის თქვათ ისეთი რაღაცა მნიშვნელოვანი, რომ არავინ არ ფიქრობს, რომ ვინმე სკამს ეკიდება და სკამს. ქალბატონი ნინოს იდეა არის ესეთ, რომ თავმჯდომარეს უზენაესს არ ჭირდება მოადგილე და რატო არ ჭირდება გეტყვით. და ამასაც კონკრეტული სახელი ქვია. იმიტომ რომ თქვათ ერთი მოადგილე, რომელიც იყო ფაქტიურად თქვარდა იმისი პოზიციები შეითავსა და გახდა თვითონ სისხლის სამართლის პალატის თავმჯდომარე, მე ვერ მოადგილეს ვადა გავუვიდა და არჩა ერთი მოადგილე, რომელსაც საერთოდ არ აქვს მასთან კონტაქტი და იმას ვადა არ გასდის და ამიტომ კანონპროექტით რო გადაეწყვიტა აღნიშნული საკითხი, შემოიტანა და თქვა რომ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეს საერთოდ არ უნდა ყავდეს მოადგილეები. ვერცეთ ცივილიზებულ ქვეყანაში ვერცად ყველგან თავმჯდომარეს ყავს მოადგილე. აი ამიტომ ვიძახი რომ ქალბატონის იდეით უნდა რომ კიდე მენეჯმენტის დეპარტამენტი ავიღოთ, კიდე მოადგილების არარსებობა. უნდა რომ რაიონებში თავმჯდომარეები გახდეს ფორმალური. 5 წლიანი იყოს 3 წელზე ჩამოყავს და კიდევ შეიძლება იყოს საუბარი კიდე დაბალზე ჩამოვიყვანოს და აი ამიტომ ის დაზოგოდა სახელდა მიზნად. ამ რეფორმის მიზნად რამდენდაც ჩეჩარის ცნობილი პრემიებზე იყო საუბარი. მოადგილეების პრემიებზე. არა, პრემიები განსაკუთრებული მოადგილეები, საერთოდ განსაკუთრებული პრემიების არაფერს არ იღებენ და ყველა თავმჯდომარეს ყველა ნებისმიერ ქვეყანაში ყავს მოადგილე. ამიტომ არ ღირს იმის გამო, რომ თქვათ რაღაც კონკრეტული პრობლემა გაქვს კონკრეტულ პიროვნებასთან, ხო? ამის თან თვითონაც კონტაქტი რო საერთოდ არ აქვს. ვის გულის ხო კონკრეტულ პიროვნებას? არის ერთი მოადგილე ყავს ახლა თქვათ ბატონ მიხელი ჩინჩალაძე. ხო, რომელიც არ წუნდოდა ეს თემა რო წამომეწია სიმართლე, ამ და არ მიდოდა ეს თემა რო წამომეწია ბუნებრივია, მაგრამ უბრალოდ რა არის ისიც, რომ არ არის ეს ისეთი მნიშვნელობა, არავინ არ ეკიდება სკამს, მაგრამ იმის გამო რომ კონკრეტულ პიროვნებასთან გააქვს რაღაცა პრობლემები, ამიტომ კანონპროექტი არ უნდა შეიტანო ცვლილება. კი ბატონო, თუმცა აი ამ რასაც საუბრობთ ამის მიუხედავად, ის უნდა ითქვას, რომ იგივე ნინო გვენეტაძის ინიციატივასთან დაკავშირებით მომხრეები მას ერთგვარად საზოგადოების ნაწილში და მოსამართლეებს შორისაც არიან ხომ ესეთი ადამიანები, რამდენ და ჩემთვის არის ცნობილი.
ინსპექტორს გულისხმობ, დამოუკიდებელი ინსპექტორის მიერ გადაცდომის ან შეცდომის შემთხვევაში მოსამართლის წინააღმდეგ დისციპლინური სამართალწარმოებასთან დაკავშირებით. იგივე თქვა საზოგადოების ნაწილს მოსამართლეებთან მიმართებაში აქვთ გარკვეული შეკითხვები. ყოფილი ხელისუფლების პირობებში სასამართლოზე, მოსამართლეებზე, მათ მიერ მიღებულ არასამართლიან გადაწყვეტილებებზე, გადაცდომებზე არამარტო საზოგადოების ნაწილი საუბრობდა. მათ შორის გახსენებდნენ თქვენ ბატონო ლევან, იგივე სულხან მოლაშვილის საქმე, იგივე სანდრო გირგულიანის მკვლელობისთვის გასამართლებული პირებისთვის სასჯელის შემსუბუქების საქმე. როგორ ფიქრობთ თქვათ ამ შეკითხვებზე, რაც დაგროვდა საზოგადოებაში მთელი ამ ხნის განმავლობაში? პასუხები გაცემულია დღესდღეობით. მე მგონი, მე მინდა ახლა ამაზე თანაკავშირებით გეტყვით, რომ ის ვინც ფიქრობს, რომ თქვათ 5 წუთში შეიძლება თქვათ სასამართლო ან 1 წელიწადში იყოს დამოუკიდებელი, ის არის ძალიან დილეტანტი და ცდება. მე კონკრეტულ საქმეზე, რომელზეც მაქ ხელი მოწერილი, ხა კონკრეტულ საქმეზე ანგარიშის ჩაბარება არ შეიძლება, მაგრამ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში მე მაგ გადაწყვეტილებაში ჩამოყალიბებული, თუ რატომ მოხდა ეს. აი ამიტომ თუ ვინმე ამ გადაწყვეტილებას წაიკითხავს, იქ ნათლად წერია თუ რატომ მოხდა თქვა საჯელის დაკლება კონკრეტულ შემთხვევაში. ანუ მე ვფიცახი, რომ შეიძლება საზოგადოებას მოსამართლის თავარი დანიშნულება და ფუნქცია რა არის, იცით, რომ შეიძლება საზოგადოება ფიქრობდეს, რომ ბოცემულ შემთხვევაში მოსამართლემ შეიძლება უნდა გამოიჩინოს მობიელება, მაგრამ მოსამართლე იყოს კაცრი ან და პირიქით. სიმკაცრეს ელოდება საზოგადოება და მოსამართლე იყოს მობიელი საზოგადოების თვალში. მოსამართლე ვალდებულია მიიღოს კანონიერი გადაწყვეტილება. მაგრამ სამართლიანი უნდა იყოს კანონი, რომელიც უკვე პარლამენტის საქმე არის. ამიტომ მე პასუხისმგებელი ვარ ყველა ჩემს გადაწყვეტილებაზე. მიმაჩნია, რომ ყველა გადაწყვეტილება, რაც მიღებული მაქვს, მიღებული იყო კანონის თანახმად. თუმცა, როგორც მოქალაქეს ფიქრობ, როგორც მოქალაქეს, როდესაც აი მაგალითად გეტყვით, აი გეტყვით 6 თვეზე დაკლებაზე ხო საუბრობ ჩვენ თქვა რაღაც კონკრეტულ საქმეზე. პარლამენტმა ამას წინააღმდეგ გამოაცხადა ამინისტია. ამინისტია შეეხო იმ ადამიანებს, ვისაც ზოგს 20 წელი ჰქონდა მისჯილი, ზოგს 25 წელი ჰქონდა მისჯილი, ზოგს 30 წელი ჰქონდა მისჯილი, მაგრამ ვინმე იტყვის, რომ რომელსაც 10 წელი შეუმცირდა, 15 წელი შეუმცირდა კვლელებს, ყაჩაღებს დაუშვათ, ხო იტყვის ვინმე, რომ პარლამენტის გადაწყვეტება იყო უკანონო? 30 წელი ვისაც ჰქონდა მისჯილი. 30 წელი, თქვა ზოგს გაუნახევდა, ზოგს თქვა 1-3-ით, ზოგს თვალგანთავისუფლდა, მოაკლდა 10 წელი, მოაკლდა თქვა 12 წელი, მოაკლდა მოსამართლე, რომელიც იყიდა, არა, რომელიც მოსამართლე, რომელიც და თქმა უნდა კანონიერ გადაწყვეტება იქნა მიღებული. როდესაც კანონში შემოცვლილია, რა თქმა უნდა, აი მე სრული პასუხისმგებლობით გეუბნებით, რომ იმ საქმეზე არ მინდა კონკრეტულად რაღაც ანგარიშში ჩაგაბაროთ, მაგრამ როდესაც კანონში შემოცვლილია და მუხლზე, და როდესაც კანონში შევარო, როდესაც საზოგადოებას, მაგრამ საზოგადოებას მოსამართლეს არ აქვს უფლება, რომ საზოგადოებას ანგარიში მოთხოვოს, მაგრამ როდესაც კანონში განხორციელება ცვლილება და მოხდება თქვა რაღაცა მუხლის დეკრიმინალიზაცია და როდესაც ითქვა, რომ ეს მუხლი დანაშაული აღარ არის, მიუხედავად ისა მოსამართლეს რა დამოკიდებულება აქვს პიროვნული და ადამიანური, ხომ არის ვალდებული, რომ თქვა კანონიერი გადაწყვეტილება მიიღოს, ხო? აი მე ხო ვიყავი თქვა მიმიღია გადაწყვეტილება, რომ ამინისტიის შედეგად ისეთი ადამიანებისთვის, ისეთი მკვლელებისთვის და ისეთი ადამიანებისთვის მომიკლია სასჯელი, რომ ადამიანურად თქვა ფიქრობდი, რომ თქვა ის არ იყო დასაკლები. არ უნდა მომეკლოს სასჯელი, მაგრამ მე ხო ვარ მოსამართლე, ხო უნდა მიიღო კანონიერი გადაწყვეტილება. ხო და აი აქედან გამომდინარე, ზოგჯერ 5 წელი შემიმცირებია, ზოგჯერ 6 წელი შემიმცირებია, ზოგჯერ 10 წელი. ისეთი ადამიანებზე, რომელსაც ფიქრობდი, რომ შეიძლება სიცოცხლის უფლებაც კი, აი ისეთი ამაზრზენი დანაშაულებები ჰქონდა ჩადენილი, მაგრამ ვალდებული ვიყავი, რომ მიმეღო კანონიერი გადაწყვეტილება. აქედან გამომდინარე, ფიქრობ, რომ მე პასუხისმგებელი ვარ და ვიძახი ყველა გადაწყვეტილებაზე. რა თქმა უნდა, მართსაჯულებას ჰქონდა ხარვეზები. ხარვეზები აქ შეიძლება რაღაც ეხლაც, მაგრამ თუმცა იმასაც აღნიშნავ, რომ დამოუკიდებლობის ხარისხი, თქვა, ბოლო 2-3 წლის განმავლობაში გაიზარდა. გაიზარდა. დიაწოლოკიანმა პარასკევს 20:30-ში ამ სტუდიაში სტუმრობისას შეკითხვა დაგისვათ პირადად თქვენ და მე დავპირდი მას, რომ ამ შეკითხვას გადმოგცემდით. პირადად ლევან მურუსიძეს მინდა ვკითხო, რატომ არ არის მის დონეზე უფრო მეტი აქტიურობა დისციპლინური დევნის საკითხში? პასუხობთ იუსტიციის მინისტრს. მე შემიძლია უპასუხო ერთი, რომ რეალურად აზრი იმის შესახებ, რომ დისციპლინური დევნის განხორციელება მხოლოდ ლევან მურუსიძეზე არის დამოკიდებული, ფიქრობ, რომ ეს თქვათ არ იქნება ფაქტორი, ვინაიდან იუსტიციის უმაღლეს საბჭო ეს არის კოლეგიური ორგანო. გადაწყვეტილებას დისციპლინური დევნის პასუხისგებაში მიცემის შესახებ მოსამართლეების თაობაზე ვიღებთ გადაწყვეტილებას 14 ადამიანი. უბრალოდ მე ვამზადებ წინადადებას. თქვათ შემოვიდა კონკრეტული საჩივარი, მარტივად რომ აგიხსნათ, ამ კონკრეტულ საჩივარს მე შევისწავლი, მასალებს მოვაგროვებ და ვიღებ გადაწყვეტილებას ერთი პიროვნება, რომ ეს მოსამართლე მიეცეს თუ არა დისციპლინურ პასუხისგებაში. მაგრამ ეს წინადადება შემდგომ გადის იუსტიციის უმაღლეს საბჭოზე
და დარჩენილ 13 წელს შეუძლია ამაზე ან თანხმობამის წეს ან უარყოფა. მე მინდა მოგახსენოთ რომ დაახლოებით რაღაც 350-400-მდე საჩივარი იქნება განხილული, რაც მე იუსტიციის უმაღლეს საბჭოს დივანი ვარ. მათ შორის რაც ქალბატონი მოვიდა, იმის შემდეგ ერთი განვიხილეთ, 50-მდე საქმე მაინც გვექნება განხილული და მიღებული იქნება გადაწყვეტილება ერთხმად საქმეებზე, რომ მოსამართლე არ მიცემულიყო დისციპლინურ პასუხისგებაში. 8 საქმე არის, რომელზეც იუსტიციის უმაღლეს საბჭო ვერ შეთანხმდა. ანუ 8 საქმე არის ისეთი საეჭო, რომელზეც შეიძლება თქვა დევნა დაწყებულიყო. დანარჩენ 350 საქმეზე იუსტიციის უმაღლეს საბჭო ერთხმად შეთანხმდა, რომ აქ დარღვევის ადგილი არ ქონია. ეს რა თქმა უნდა არის ხარვეზები რეალურად. რა თქმა უნდა მე არ უარყოფ იმას, რომ ყველაფერი არის იდეალურად, თუმცა მზადყოფნას გამოვთქვა, რომ საბჭოს სხვა წევრებთან ერთად აღნიშნული კუთხით გავააქტიუროთ მუშაობა და ყველანაირ ღონეს ვიხმარ იმასთან დაკავშირებით, რომ საზოგადოებას აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით აღარ დარჩეს კითხვები. კარგით. ბოლო პერიოდში თქვენმა გააქტიურებამს გარკვეული შეკითხვები გააჩინა, კომენტარებიც გააჩნდა როგორც სოციალურ ქსელში, ისე სააგენტოებზე, საინფორმაციო სააგენტოებს გულისხმობ. საუბარი იმაზე, რომ კოტე კუბლაშვილის თავმჯდომარეობის პირობებში საჯარო განცხადებებით, ვთქვათ, არ გამოირჩეოდით. ვთქვათ, იმ პერიოდში სასამართლო სისტემაში ყველაფერი ძალიან კარგად იყო. არა, რა თქმა უნდა. მაგრამ ამის ახსნარი ძალზედ მარტივი. როდესაც ბატონი კოტე კუბლაშვილი იყო თავმჯდომარე იმ წლების განმავლობაში, ლევან მურუსიძე იყო უზენაესი სასამართლოს მოსამართლე, მას არავითარი ადმინისტრაციული ფუნქცია არ ჰქონდა. მე გამოვირჩევი აქტიურობით მხოლოდ მას შემდეგ, რაც სასამართლო კონფერენციის მიერ არჩეული ვიქნები იუსტიციის უმაღლეს საბჭოს დივნად. ამიტომ მე ხარ ეს აქტიურობა არის ჩემი პირდაპირი მოვალეობა. там бы валдебули ро гаважгеро ис позициები არა ჩემი პოზიციები მარტო არამედ ის პოზიციები რასაც ფიქრობს სასამართლოს აბსოლუტური უმრავლესობა ამიტომ არის გამოწეული ჩემი აქტიურობა და ამიტომ არ ვაქტიურობდი ადრე იმიტომ მოსამართლე თავისთავად ვერ რეაქტიურებს უნდა იაქტიურებს ადმინისტრაციული ფუნქციის ხოდე მე ვარ ახლა საბჭოს დივანი და რადგან ვარ საბჭოს დივანი ვალდებული ვარო ვიაქტიურო კი ბატონო, გასაგებია. იუსტიციის იგივე საბჭოს არამოსამართლე წევრმა ვახტანგ მჭედლიშვილმა განაცხადა, რომ რამდენიმე თვეა მოსამართლე წევრების მხრიდან მიზანმიმართული საბოტაჟი მიმდინარეობს მე განცხადებიდან. ამონ არის კითხულობ ამ შემთხვევაში და ხელოვნურად ხდება მართლმსაჯულების სისტემაში კრიზისის შექმნა. მათ სურ წარმოაჩინონ ისე, რომ დღევანდელ სასამართლოს 9 წლის განმავლობაში არსებული სასამართლოს ჯობდა. თუ გაქვთ სურვილი, რა თქმა უნდა, რომ უპასუხოთ ვახტანგ მჭედლიშვილს, თქვენ ამის საშუალება გაქვთ. ვახტანგ მჭედლიშვილი არის ჩემი კოლეგა. და ვფიქრობ, რომ კორექტულად თქვენ ვისი ეს გამონათქვამი უზუსტო არის. რეალურად რაში გამოიხატება ეს საბოტაჟი? საუბარი არის რაზე, რომ ბატონმა ვახტანგმა განაცხადა, რომ ჩვენ რა გავაკეთეთ, ისე საბჭომ მიიღო ერთხმად გადაწყვეტილება, ამ ხსნობას არესტებოდა ბატონი ვახტანგ ჭედლიშვილი და მივიჩნიეთ, რომ მოსამართლეებს, რომელსაც ჰქონდათ ამოწურული 10 წლიანი ვადა, მათ აღარ გაუგზელეთ უფლებამოსილება. ამის სხვადასხვა მიზეზი იყო, ვთქვათ, იქ მოლაპარაკების დროს, ოდესაც იყო საუბარი, ზოგი სხვა პოზიცია ჰქონდა, მე შეიძლება სხვა პოზიცია მქონდა, მაგრამ შემდგომ ვიფიქრეთ, რომ მართლმსაჯულების ინტერესებიდან გამომდინარე, ჯობდა რომ მიგვეღო ეს გადაწყვეტილება, მალევე დაგვენიშნა კონკურსი და იმ მოსამართლეებს, ვისაც 10 წლიანი ვადა აქვთ გასული, მალევე განგვეხილა მათი საკითხი და მოგვებრუნებინა სასამართლო სისტემაში. შეთქო ბატონმა ვახტანგმა ბრძანა, რომ ეს იყო საბოტაჟი მხოლოდ მოსამართლე წევრების მხრიდან, თუმცა ამ გადაწყვეტილებას ხარი დაუჭირეს ასევე არამოსამართლე წევრებმა, ამიტომ მე პირდაპირ ვაცხადებ, რომ ეს არის უზუსტობა. ანუ მოსამართლე წევრების მიერ საბოტაჟი არ განხორციელებულა, ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნა მთლიანად ერთხმად მათ შორის ქალბატონი ნინოს და ერთხმად აღნიშნულ პოზიციას, ამიტომ მარტო მოსამართლე წევრების ამის თქმა არის უზუსტობა. გასაგებია. ასევე ბატონ ლევან არერთხელ შეგახსენეს ისიც, რომ 2005 წელს ნინო გოენტაძის და მერაპტროვას ეგრეთ წოდებული ამბოხებული მოსამართლეების წინააღმდეგ დაწყებული დისციპლინური წარმოების და ამავდროულად გათავისუფლების პროცესში მონაწილეობდით. ძალიან ბევრი აცხადებს, რომ პირადად ხართ დაინტერესებული და პირადად ხართ დაპირისპირებული ნინო გოენტაძისთან. რამდენად რეალისტურია ეს ინფორმაცია? ამაზე მე შემიძლია გიპასუხოთ, რომ ჩემი სურვილი იქნება, რომ თუ როდესმე და ტელევიზიებს და ჟურნალისტებს მიმართავთ, დღესაც როდესაც ბრიფინგი მოვაწყვე, მაქსიმალურად მინდოდა, რომ ყველას გამოეხადა თავისი პოზიცია და მაქსიმალურად მიეცათ მოსამართლეებს თავის პოზიციის დაფიქსირების საშუალება. მე მოგიწოდებ, თუ მე კიდე მომიწოდ სტუდიაში, მოიწვიოთ მოსამართლეები, მოიწვიოთ საბჭოს სხვა მოსამართლე წევრები და იმათმა გამოხატოთ, იმათმა გამოხატოთ თავისი პოზიცია. ანუ მე არავითარი კონფლიქტი პიროვნული ქალბატონ ნინოსთან არ მაქვს. მე თუ რამე პოზიციას ვახმოვანებ, მე წმუნდა, თუ ვახმოვანებ მოსამართლე და კორპუსის ძალიან დიდი ნაწილის პოზიციას და მიმაჩნია, რომ მე
ამის ვალდებულება გამაჩნია. თუ ეს წინადადებ ჩემი ნათქვამი თქვენ არ დაგარწმუნებთ, შეგიძლიათ მოიწვიოთ ნებისმიერ, აი ძალიან ბევრი მოსამართლე, საზოგადოებას დიდ შემთხვევაში საზოგადოებას მიმართავ, ჟურნალისტებმა მოიწვიონ სხვა მოსამართლეებიც და იმათ რამაც გაიგონ აზრი. მე რასაც ვლაპარაკობ, არის მათი აზრი თუ ეს არის პირადად ჩემი აზრი? კი ბატონო, და ბოლოს შეკითხვა, თავისუფალია თუ არა დღეს სასამართლო სისტემა გულისხმობ როგორც მოქმედ ისე ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლების გავლენას? მე მინდა ესეთი რაღაცა თქვა, რომ ძალიან დიდი ნაბიჯები გადაიდგა 2012 წლის შემდეგ სასამართლოს დამოუკიდებლობის კუთხით. იმასაც აღვნიშნავთ, თქვა გერმანიამდე და საფრანგეთამდე სასამართლოდე ძალიან ბევრი გვიკლია, მაგრამ ფიქრობ, რომ სწორი ნაბიჯებით მივდივართ და ზუსტად აქედან არის განპირობებული ჩემი აქტიურობა, რომ ის ცვლილებები, რომელიც არ წარადგება სასამართლოს გაძლიერებას და მისი დამოუკიდებლობის გაძლიერებას, არ იქნას მიღებული. ძალიან დიდი მადლობა. 2030 შეკითხვებს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი ლევან მურუსძე პასუხობდა. ახლა რეკლამა. რეკლამის შემდეგ გიორგი მანჯავიძის ავტორო რეპორტაჟი ერთი დღე მეზობეთ. მათი სამუშაო დღე მზის ამოსვლამდე იწყება. ისინი დილის 6 საათიდან შრომობენ, რათა გაღვიძებულ ქალაქს სუფთა ქუჩები დაახვედრონ. თბილისის სისუფთავეზე 3500-მდე მეზობე ზრუნავს. ამჯერად ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა მეზობეობა გადაწყვიტა. როგორია თბილისელი მეზობის ერთი დღე ნახეთ გიორგი მანჯავიძის, ლაშა მამულაშვილის და ლაშა ნატროშვილის საავტორო რეპორტაჟში. ეს ძველი წარმოსადგენი არ უნდა იყოს, თუ რა იქნება ჩემი დღევანდელი თემა. დღეს მე ერთი დღით მეზობე ვიქნები. ახლა დილის 7 საათია და მე უკვე 1 საათია რაც დავაგვიანე სამსახურში გასვლა, ამიტომ საქმეს მეზობე ვიქნები. საქმეს შეუდგეთ იმისთვის რომ მოდნა გავერდი ამ საქმეში მე ცოტა ხანი ბატონ ლადო სიგაძესთან ერთად წავიმუშავე ძალიან მშვიდობის ბატონობა როგორ ძანდებით I sing for my Georgia Oh Georgia Get it home Georgia on my mind Georgia on my mind Hey Georgia ჩვენ ქაიზარი ჩვენი საქმე ნამდვილი საქმე ამიტომ ეს საქმე მე ასე ვფიქრობ რა უნდა გაკეთდეს გულიან აი კაცურად უნდა დაიგავოს და დასუსტავოს ჩვენი ქუჩა რა Oh yeah Yeah, Georgia And it's all of you Comes as sweet and clear As moonlight through the წარმოვიდგენია მეზობებზე ადრე ვინმე თუ იღვიძებს. ვაჰ, აი ჩემი კოლეგებიც. დიდი მშვიდობის. როგორ ახალ?
როგორ მიდის საქმე? ნელ-ნელა. თუ იბა არ გიშლის ხელს? რა უყო რომ იშლის მე რა? ყველაფერი რა უყო? When I'm alone and I've got no one to dry my tears, I hear a voice crying out in my need. He's saying, put down your troubles and take these keys I'm offering you. Unlock the door and finally be free. You hear my words, but you don't heed them. There's no better way to freedom. Let in the sunshine, say goodbye to your dark days. ქალაქის სისუფთავეზე ზრუნვა უდაოდ ღირსეული და პატივსაცემი სახლია. მთავარია მიხვდეთ ერთმანეს. თბილისი ჩვენი სახლია და ამ სახლს მოვაჭიდებთ. And let the light shine through always. ასეთი იყო 13 ოქტომბრის 2030. მე მაგაცინ ცაძე ვარ. თქვენ კი რამდენიმე წუთში ყველაზე გემრიელი კომედია მზარეულები გელოდებათ. ერთმანეთში ხვდებით ხვალ 20-სა და 30 წუთზე. მშვიდობიან ღამეს გესურვებთ. დროებით.